მაშ ასე მინდა შემოგთავაზოთ ტექნიკა, რომლის მეშვეობითაც თქვენ ნათლად დაინახავთ იმ რესურსებს, იმ თვისებებს, იმ ახალ საქციელს და იმ ახალ მდგომარეობას, რომელიც თქვენ გჭირდებათ იმისათვის, რომ დასახულ მიზანს, საოცნებო მდგომარეობას, სასურველს მიაღწიოთ. მე ბევრჯერ მითქვამს და ეხლაც გავიმეორებ, რომ ადამიანების უმრავლესობას უნდა რომ მიაღწიოს რაღაცას, რაღაცა ახალი მდგომარეობა დაიმკვიდროს. იქნება ეს ახალი ფინანსური საფეხური, იქნება ეს ახალი სოციალური სტატუსი, იქნება ეს ახალი რაღაცა მნიშვნელოვანი შენაძენი, მდგომარეობა, ხო, მდგომარეობაში გულისხმობ მაგალითად ქორწინება, ხო, იყავი მარტო და ახლა გაქვს ოჯახური მდგომარეობა, ხო, დაოჯახებული. და ასე შემდეგ, ხო, რაღაცა ძალზედ სასურველი, საოცნებო, სანატრელი, სამიზნე რამ, ან სამიზნე მდგომარეობა. და უყურეთ, ადამიანების უმრავლესობას უნდა რომ ყველაფერი შეიცვალოს და ეს ახალი შემოვიდეს მის ცხოვრებაში ისე, რომ ამავე დროს არაფერი არ შეიცვალოს. ანუ რას გულისხმობ? ჩვენ გვინდა ხოლმე რომ ვაკეთოთ ისე ვის რასაც ვაკეთებთ, რაც ჩვენთვის ჩვეულია, და ამ ისევ იმის კეთებით მივიღოთ ახალი შედეგი. თქვენ იცით, რომ ისევ იმის კეთებით ახალი შედეგი არავითარ შემთხვევაში არ დადგება. ისევ იმის კეთებით დადგება იგივე შედეგი, რა შედეგიც გაქვს. სასურველია ეს შედეგი, არასასურველია, საშუალოა, ეს ყოველმა თქვენთაგანმა თავად უნდა შეაფასოს და გადაწყვიტოს ყოველი თავისი სიტუაციისა და შედეგისათვის. ხო? უყურეთ, მაშ ასე. რა არის შენი სასურველი სამიზნე მდგომარეობა? საოცნებო გნებავთ, ასე ვთქვათ. რა არის ეს მიზანი? რაში მდგომარეობს? და მინდა რომ მაქსიმალურად დეტალურად ჩამოაყალიბოთ, ხო? უყურეთ, ვთქვათ, თუ მიზანია დაოჯახება, მარტო დაოჯახება ხომ არ არის მიზანი? ან მაგალითად შვილის სკოლა. მხოლოდ შვილის სკოლა არ არის მიზანი. ბიზნესის გახსნა. მხოლოდ ბიზნესის გახსნა არ არის მიზანი. მეწყვილეს პოვნა. მხოლოდ მეწყვილეს პოვნა არ არის მიზანი. უყურეთ, ეს ყველაფერი, რაც არ უნდა გვინდოდეს, გვინდა იმისათვის, რომ ვიყოთ ბედნიერად. ხო? რომ შევიგრძნოთ მეტი სიამოვნება, მეტი სიხარული, მეტი ბედნიერება. წინააღმდეგ შემთხვევაში რა გინდა, ხო? და უყურეთ, ძალიან ხშირად ადამიანები აკეთებენ ხოლმე შეცდომას, როდესაც ამბობენ, რომ აი ვნატრობ დაოჯახებაზე, ვნატრობ ოღონდაც დავოჯახდე, ვთქვათ, თუ კი ქალია იტყვის, რომ ოღონდაც გავთხოვდე, ოღონდაც ქმარი მყავდეს და სამყაროს ესმის ჩვენი, ხო, მაღალ ძალებს ესმის ჩვენი, ჩვენს ქვეცნობიერს ესმის ჩვენი და ოღონდაც ეს მქონდეს, მეტი არაფერი არ მინდა, ამბობს ადამიანი და ეს უხდება. აუ, ხდება ეს, რა თქმა უნდა, მაგრამ რაღაცა ისეთი ადამიანი შეხვდება და ისეთ ადამიანთან ქმნის ოჯახს, რომელთანაც ბედნიერება, ჰარმონია, კბობა, სიამოვნება, სასურველი მომავლის შეძნება შეუძლებელია. ვიღაცა დაკომპლექსებული, ვიღაცა უმოტივაციო, ვიღაცა ვთქვათ მოძალადე, ფიზიკურად თუ არა ფსიქიკურად მოძალადე მაგალითად, ხო, რომ შენ რას გავხარ, შენ ეს არ გამოგივა, რას შემაწუხე და ასე შემდეგ. ეს ხომ არ იყო მიზანი? ასეთ დაოჯახებას უმჯობესია საერთოდ არ დაოჯახდეს ადამიანი, ხომ სწორია?
და რამდენი ასეთი მაგალითი გვაქვს ჩვენივე ცხოვრებაშიც და ჩვენი ახლობლების ცხოვრებაშიც. ამიტომ ძალზედ მნიშვნელოვანია ჩემოკარგებო, როდესაც თქვენს მიზანს და სურვილს ხო, რომ მე ვარ ბედნიერი ამით, რომ ეს მიზანი ამისრულდა, ამ შესრულებულ მიზანში. იქნება ეს დაოჯახება, შვილადობა, ბიზნესის გახსნა, კიდევ რაღაც, რომ მე ვარ ბედნიერი, მე ვარ ცოცხალი, ჯანმრთელი, ბედნიერი და ვიღებ სიამოვნებასა და ტკბობას ამ ყველაფრისაგან, ხო? მაგალითად შვილადობაზე ხო, ძალიან უნდა და ადამიანს შვილი და ღმერთმა ყველა დაიფაროს, მაგრამ თქვათ გაჩნდა ავადმყოფი ბავშვი. ამაზე ოცნებობდი, რა თქმა უნდა, არა, ხო? ამიტომ დააზუსტეთ ხოლმე, რომ აი რა გინდა მაქსიმალური სიზუსტით, რომ განიხილო ის ცუდი ვარიანტები და მოიშალო და საუკეთესო დაიტოვო. იგივე ბიზნესზე ძალიან ხშირად ამბობენ ხოლმე, მინდა ბიზნესის გახსნა, მინდა ბიზნესის დაწყება, მინდა თქვათ რესტორანი გავხსნა, მინდა კაფე გავხსნა, მინდა ფერმა მქონდეს. უყურეთ, მიზანი გახსნა არ არის, მიზანი მქონდეს არ არის. წარმოიდგინეთ, აი მე ხლა ჩემი პირადი გამოცდილებიდან ვიტყვი, გვქონდა მაღაზია, პროდუქტების მაღაზია, სუპერმარკეტი, მაგრამ იმ ისე არასწორად წარიმართა ეს ბიზნესი. იმდენი ფული ჯერ გახსნამდე და შემდეგ გახსნის მერე რომ შეგვენახა ეს ბიზნესი, დაჭირდა იმდენი ვალი დაგვედო, რომ ალბათ უმჯობესი იყო რომ არ ყოფილიყო ხო საერთოდ ეს მაღაზია ჩვენს ცხოვრებაში. უამრავი შემთხვევა ვიცი რომ თქვენ ციცით, შესაძლებელია თქვენც მოგხსნათ, ანუ მხოლოდ გახსნა და მხოლოდ ქონა არ არის მიზანი, ხო? რა არის ბიზნესის მიზანი? რა თქმა უნდა, რომ იყოს შემოსავალი, რომ იყოს მოგება სათანადო, ხო? რომ იყოს ინტერესი შენი მხრიდან ამ ბიზნესის მართვით და სიამოვნება. დიახ, ეს საქმეა, სერიოზული საქმეა, მაგრამ როდესაც გიყვარს და მოგწონს, იქ ინტერესიც არის და სიამოვნებაც. გინდა რომ მქონდეს თავისუფალი დროც ამ საქმეს, რისთვის აკეთებ ეს ფული, რისთვის გინდა, თუ სრულიად დაიხარჯე და აღარ დაგრჩა არც თავისუფალი დრო, არც ენერგია, არც განწყობა და არც არაფერი იმისათვის, რომ ცხოვრებით ისიამოვნო, ხო? აი ესეთი ნიუანსები აუცილებლად გაითვალისწინეთ ხოლმე პირველ რიგში. მე ხლა სულ რამოდენიმე მაგალითი მოვიყვანე, მაგრამ რაც არ უნდა მიზანი და ოცნება გქონდეთ, ჩემო კარგებო, აუცილებელია რომ ხო, პირველ რიგში მე ვარ ჯანმრთელი და ბედნიერი, მე ვიღებ სიამოვნებას და ეს მანიჭებს, არ ვიცი, აღმაფრენას, სიხარულს, ჰარმონიას, აი ეს მიღწეული მდგომარეობა, ხო, განვმეორდები იქნება ეს, არ ვიცი, თქვათ რაღაც სადღაც გინდოდათ სწავლა და იქ მოხდით და სწავლობთ, ხო? მაგრამ უყურეთ, ხშირად ამბობენ ხოლმე ჩაბარება ნეტავ ინსტიტუტში ჩავაბარო. მიზანი ინსტიტუტში ჩაბარება არა. მიზანი არის რომ უბრალოდ ვიტყვი რომ ეს შუალედური მიზანია, ისევე როგორც გახსნა ხო ბიზნესის. ეს არის შუალედური მიზანი, მაგრამ რისთვის გინდა ეს? იმისათვის რომ დაამთავრო და იმისათვის რომ შემდეგ ამ პროფესიით წარმატებით იმოღვაწეო, მიიღვამით სიამოვნება, მიიღვამით სათანადო ანაზღაურება, ხო? ამიტომ ყოველთვის იფიქრეთ ხოლმე რომ რისთვის მინდა ეს. ძალიან ხშირად არის ხოლმე, როდესაც ადამიანები ფულს ნატრობენ. ფული ციგივენაერად, რამდენიც, არ ვიცი, 1000 დოლარი იქნება თუ მილიონი დოლარი, ხო? რომ ფულიც ასევე არის შუალედ, ის ფული თავის თავად, აი ხო, წარმოიდგინე, რომ სადღაც უდაბნოში ხარ და გაშემო გიდევს ეს მილიონი დოლარი, ამ დროს წყლითი ხრჩობი და ვერ აღწევ თავს ამ უდაბნოს და რაში გარგია ის მილიონი დოლარი, ან კიდაც მილიარდი, ხო? აბსოლუტურად არაფერში, თუ კი ეს არის ინსტრუმენტი, ნებისმიერი თანხა, ნებისმიერი ფული, ეს არის ინსტრუმენტი იმისათვის, რომ მივიღოთ მეტი სიამოვნება, მეტი ჰარმონია, მეტი თავისუფლება. თუნდაც ვიცი, ახლა ბევრი ადამიანს ბევრი ფული იმისათვის უნდა, რომ შინაგანი თავდაჯერებულობა ქონდეს ასევე, ხო? Ну, ეს კიდევ ცალკე სამუშაოა, მერწმუნეთ, შემოკარგებო, შინაგანი თავდაჯერებულობის მოპოვება შესაძლებელია მილიონ დოლარის გარეშეც, ისევე როგორც სხვა ადამიანებისაგან პატივისცემისა და დაფასებულობის მიღება, უნდათ ხოლმე ასევე ამ დიდი ფულით და დიდი თანამდებობით. ესეც დამიჯერეთ, რომ ამით არ მიიღწევა, ეს არის შინაგანი ფსიქოლოგიური მომენტები და ვისაც გაინტერესებთ, მოგზანდით ფსიქოლოგიურ პროგრამებში.
და ესე იგი, რისთვის გინდა ეს ფული? რომ აი, ოკეი, მინდა რომ მქონდეს, არ ვიცი, 10000 დოლარი მინდა რომ მქონდეს ყოველთვიური შემოსავალი. არ ვიცი. რისთვის გინდა? რას გააკეთებ? რას მოგცემს? ხო, რას მოგცემს? აი, საბოლო. ოკეი, სახლს ვიყიდი, ის სახლი რას მოგცემს? ყოველთვის საბოლო მიზანზე იფიქრეთ ხოლმე, რა მხილა შესავალი გამომივიდა და ახლა უშუალოდ ტექნიკა, ხო? ანუ უყურეთ, თქვათ, დღეს ვარ აი ამ და ამ სიტუაციაში, მაქვს ესა და ეს, წარმოვადგენ ამასა და ამას, მაქვს ასეთი და ასეთი ანაზღაურება და შემოსავალი და ასე შემდეგ და ჩემი სასურველი მდგომარეობა არის რაღაც, ხო? ჩემი სასურველი მდგომარეობა არის ესა და ეს. თქვენ ყველა თქვენთვის ამას წერთ, ხო? დღეს ვარ აი ასე, ნუ ერთ მიზანზე, არ გვინდა ახლა ოჯახური მდგომარეობაც, შემოსავალიც, სოციალური სტატუსიც, არ ვიცი, მეგობრებთან ურთიერთობებიც და დედმამასთან ურთიერთობებიც, ერთ მიზანში ვერ ჩავაქსოვთ ამას, ხო? ერთი რაღაცა იღეთ, რისი გაუმჯობესებაც გწადიათ, ერთი თქვენი მიზანი, ერთი თქვენი ოცნება და შესაბამისად იმაზე მუშაობთ. დღეს რა მაქვს ამ ხრივ, ამ მიზანთან მიმართებაში, ამ ჭრილში და რა მინდა რომ მქონდეს. აი ეს ორი ნათლად ჩამოაყალიბეთ. რა მინდა რომ მქონდეს ყველა იმ მომენტების გათვალისწინებით, რაც მე აქამდე გესაუბრეთ, ხო? ოკეი. ჩამოაყალიბეთ, გნებავთ, დააპაუზეთ ვიდეო და ჩამოაყალიბეთ. მაშასე იმედია გაწერეთ თქვენი სასურველი მდგომარეობა და თქვენი დღევანდელი მდგომარეობა და ახლა წარმოიდგინე, რომ იმ სასურველ მდგომარეობას უკვე მიაღწია, უკვე იქ ხარ, უკვე ის გაქვს, რისკენაც ასე იღწოდი, რაზეც ოცნებოდი, რაც იყო შენი სანატრელი მიზანი, უკვე გაქვს ის. და დაწერე, როგორი ხარ შენ მაშინ, როდესაც უკვე გაქვს ის რაღაც? როგორი ხარ? როგორი ხარ? ვინ ხარ? ვინ ვარ მე, როდესაც მაქვს ეს? როგორი ვარ მე, როდესაც უკვე მაქვს ეს? როდესაც უკვე ამ სანატრელ მდგომარეობაში ვარ? შეადარეთ ახლა დღეს ვინ ვარ და უკვე იმ სანატრელ მდგომარეობას მიღწეული ვინ ვარ. დღეს როგორი ვარ, რათვისებები მაქვს და იმ სანატრელ მდგომარეობას მიღწეულს რათვისებები მაქვს. და რა სხვაობაა ამ თვისებებს შორის, ხო? აი უბრალო მაგალითი რომ ავიღოთ, თუმცა არც ისე უბრალოა, დღეს ვარ ადამიანი, რომელსაც აქვს თქვათ 20 კილო ზედმეტი წონა და მინდა რომ ვიღო 20 კილოთი ნაკლები და ოკეი, ადამიანი ამბობს რომ მინდა ვიყო, ხო, 20 კილოთი ნაკლები, წარმოიდგინე რომ უკვე ასეთი ხარ, ხო, აი რაღაც პერიოდი, ერთი თვე, ორი თვე, ერთი წელი ხარ ასეთი, როდესაც აი ზედმეტი 20 კილო უკვე მოცილებული. როგორი ხარ? როგორი ვარ და არ ვიცი, მსუბუქი ვარ, ბედნიერი ვარ, მოქნილი ვარ, სხარტი ვარ, ჩემი თავით ძალიან კმაყოფილი ვარ და დღეს როგორი ხარ? ხო? ო, დღეს არ ვარ არც მსუბუქი, არც სხარტი და არც ჩემი თავით კმაყოფილი. აი ისეთი რო გახდი, რათვისებები გაქვს, რა გაძლევს საშუალებას, რომ ისეთი იყო და ის მიღწეული მიზანი, ის მდგომარეობა შეინარჩუნო. რა მაძლევს იმის საშუალებას და კარგი ნების ყოფა, სწორი კვების რეჟიმი, სწორი სპორტული დატვირთვის რეჟიმი. ალბათ ყველა ადამიანი ამას იტყვის, ხო? დღეს როგორი ხარ? დღეს არ მაქვს არც სწორი კვება და არც სწორი სპორტული რეჟიმი. შესაბამისად მაქვს სწორად ის არასასურველი შედეგი, რომელიც არ მინდა რომ მქონდეს და როდესაც, ესე იგი, ეგრევე გამოჩნდა რა რესურსები გაკლია. და დამერწმუნეთ, ეხლა აი სულ პირველი რაც მომივიდა თავში, ის მაგალითი დავასახელე, მაგრამ რაც არ უნდა აიღო, ხო, რომელი მაგალითი, რომელი მიზანიც არ უნდა აიღო, ეგრევე გამოჩნდება ის სხვაობა, ხო, როგორი ვარ, დღეს როგორი ვარ. იქ რა უნარები მაქვს, რათვისებები მაქვს, რის ხარჯზეც ესეთი ვარ, სასურველი და საოცნებო, დღეს რა არ მაქვს. ეგრევე გამოჩნდება რა უნდა განივითარო. და
იქ, ესე იგი, იმ სასურველ მდგომარეობაში რას აკეთებ? ხო? აი ეს თვისებები რო გაქვს და ასეთი რო ხარ, რას აკეთებ? ხომ სულ სხვანაირად იქცევი? Ну, окей, ისე ჩვენს მაგალითს რომ დაუბრუნდეთ, რას ვაკეთებ და, არ ვიცი, ძილგვიძილის რეჟიმი დავირეგულირე, ადრე წვები, შესაბამისად ადრე ვდგები, ეგრევე ვარჯიშობ, ეგრევე, არ ვიცი, წინასწარ ვამზადებ ჩემი 2 დღის ჯანსაღი საკვების მარ აქვს ესე პორციებად და ვიცი რა უნდა ვჭამო, თან მიმაქვს სამსახურში იქნება თუ პიკნიკზე თუ სადაც არ უნდა წავიდე, იქ თან მიმაქვს ესენი, ალკოჰოლზე უარს ვამბობ, თქვათ, არ ვიცი, სიგარეტზე და სხვა გასაბრუებელ საშუალებებზე უარს ვამბობ, ხო? დღეს რას აკეთებ? დღეს ამ ყველაფერს არ ვაკეთებ. არც ვარჯიშობ, არც ძილგვიძილის რეჟიმი მაქვს, არც სწორი კვების რეჟიმი მაქვს და წინასწარ არანაირ საკვებს არ ვამზადებ, არც ზრუნავ ჩემს თავზე რომ თან წავიღო საკვები, თუკი სადმე მივდივარ და რომ მომშივდება მერე, რაზეც მიმიწვდება ხელი, იმას ვჭამ თუნდაც ცომეულს და თუნდაც რაღაც არც თუ ისე ჯანსაღს და ესე იგი, რას ვაკეთებ დღეს, რომ ეს არასასურველი შედეგი მაქვს და რა უნდა გავაკეთო თურმე, რომ სასურველი შედეგი მქონდეს. იმედია გასაგება დავხსენი, იმედია თქვენ დაგაფიქრებთ ეს ტექნიკა, იმედია რომ გამოიყენებთ და დაიწყებთ ახლებურად მოქმედებას, მაგრამ ყველაზე კიდევ მნიშვნელოვანი უნდა გითხრათ ახლა. უყურეთ. ამას რაღაცას რო აკეთებ, აი დღევანდელ მდგომარეობაში რაც არასასურველ შედეგს გაძლევს, ხო? ამ რაღაცას რომ აკეთე. რისთვის აკეთებ? რისთვის აკეთებ? რომ არ ვიცი. არ ვიცი. არ მიყვები ჯანსაღ ცხოვრების წეს, არ ვარჯიშობ, საკვებზე წინასწარ არ ზრუნავ, რაც მოგინდება იმას გაიქანებ პირში, ხო? ამას რისთვის აკეთებ? და ამდანიანი დაფიქრდება და იტყვის, ამ ყველაფერს რისთვის ვაკეთებ? რა ვიცი, ასე მგონია რომ ჩემი სიამოვნებისთვის ვაკეთებ, ხო? და უყურეთ, აქ ეგრევე ამოტივტივდება მთავარი აზრი, რომ მე ამას, აი მთავარი აზრი, ანუ თავარი პროგრამა, უყურეთ, ყველა საქციელს საფუძვლად ხომ უდევს რაღაცა აზრი, ხო? რისთვისაც ამას ვაკეთებ, რატომაც ამას ვაძლევ ასეთ შეფასებას. აბსოლუტურად ყველა საქციელი, ყველა მოქმედება გამომდინარეობს მოსაზრებიდან. და აი აქ, როდესაც დღევანდელ დღეში არასასურველი შედეგი რომ აქვს, აი ამ რაღაცებს რო ვაკეთებ, ხო? არა ორგანიზებული ვარ, ჩემ თავზე არ ვზრუნავ, არ ვარჯიშობ, ამას, რა ვიცი, საკვებს და ასე შემდეგ, ამას ყველაფერს არ ვაკეთებ, რაც სადაც მომშივდება, რაც მომინდება, იმას ჩავიყრი პირში და ასე შემდეგ, ამას რისთვის აკეთებ? რისთვის და, არ ვიცი, სიამოვნებისთვის. მომშივდა, შევჭამე, მივიღე სიამოვნება. მომინდა, დალევა, დავლიე ალკოჰოლის, მივიღე სიამოვნება, ხო? და არ ვიცი, სიამოვნებისთვის, დღევანდელი სიამოვნება მირჩევნია თითქოს, ვიდრე აი ის გრძელვადიანი ჩემი ლამაზი სხეულით სიამოვნება. ჩემ თავზე არ ვამბობ, უბრალოდ მე პირველ პირში ვსაუბრობ ხოლმე მაგალითის თვის, ხო? და ოკეი, აი აქ ეს შემზღუდველი რწმუნებულება ამოხდა, ხო? რომ მე აი ამ არა სათანადო ქცევებს ვაკეთებ სიამოვნებისთვის და წამიერი კმაყოფილებისთვის, უყურეთ. იქაც ხო სიამოვნება მინდა უკვე გამხდარი ტანწერზე და სხეულით, მსუბუქის სხეულით, ლამაზი სხეულით. იქაც ხომ სიამოვნება მინდა ამ კარგ ფორმაში მყოფი სხეულით და ასევე ვარჯიშით იქნება, ხო, თუ სხვა რამით, თუნდაც ლამაზი ტანის ამოსის მორგებით. და რა, აი ეს აზრი, რაც დღეს გაიძულებს, რომ ასე იმოქმედო, ეს დღევანდელი პროგრამა, რა პროგრამით უნდა ჩაანაცვლო? აი იქ ახლებური რო ხარ, უკვე მიზანმიღწეული რო ხარ, უკვე შესაბამისად რომ მიქცევი, უკვე ისთვისებები რომ გაქვს, რაც
გაძლევს საშუალებას, რომ ასეთნაირად მოიქცე, იქ რიგ რამთავარი აზრი უდევს საფუძვლად ამ შენს ქცევას? ისეთი რო ვარ, რამთავარი აზრი უდევს ამ ჩემს ქცევას საფუძვლად? ის რომ ჯერ ეს ერთი ჯანსაღიკვებისგან შეგიძლია მიიღოს სიამოვნება, ძალიან დიდი სიამოვნება და ძალიან დიდი, ეს არის ანტიდეპრესანტი და ენდორფინების წყარო ფიზიკური ვარჯიში და ამით ვიღებს სიამოვნებას, ეს ვიცი. და რაც ყველაზე მთავარია, წამიერ სიამოვნებებზე და წამიერ კმაყოფილებებზე რა მაძლევს უარის თქმის საშუალებას, რომელი პროგრამა, რომ მე ხლა ამაზე ვიტყვი უარს, მაგრამ სამაგიეროდ საღამოს არ ვიცი რომ დავდგები სარკის წინ, ან არ ვიცი რომ მივალ მეგობრებთან და რომ დამინახავენ და იყვნენ ხო რა მაგრად გამოიყურები ხო? აი ის მთავარი აზრი მაძლევს ამ ასე მოქმედების საშუალებას და ამ თვისებას ხო, რომ არ წამიერ მას სიამოვნებას არ აყვან. და აი აქ თავარი აზრი, რითაც თავარი პროგრამა, რითაც ვანაცვლებთ აი იმ პროგრამას, ხო? არ ვიცი, რომ ამ წუთას დღევანდელი კვერცხი ხვალიდან ქათამსო, ხო? ზოგ შემთხვევაში ეს მართებულია, მაგრამ ამ შემთხვევაში არა. როცა მიზნებზე და სასურველ მდგომარეობაზეა საუბარი, როგორც წესი დღევანდელი კვერცხისთვის მოქმედება პირიქით ძალას გვაცლის და გვაშორებს ჩვენს მიზანს. ამიტომ ამ შემთხვევაში ადამიანს ექნება სულ სხვა ძირითადი პროგრამა, რომ დღეს თავს შევიკავებ, ხო? მაგრამ შემდგომ მექნება ძალიან დიდი კმაყოფილება ჩემი თავით და მოდი ამ კმაყოფილებას და სიამოვნებას სხვა გზით მივიღებ. აი ეს იყო თლიანი ინფორმაცია, რაც დღეს მინდა და რომ მომეცა. უბრალოდ დღეს კი არა, და ამ ტექნიკაში რომ მომეცა, სწორად ეს მინდა და იმედია სწორად გაიგეთ და სწორად გამოიყენებთ ამ ტექნიკას.